მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. და რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშო ძენ ტარო, ასეთ თემაზე. თქვენი ბედის გზა. რა გეღობებათ ბედნიერების მიღწევა, მისა, რა გეღობებათ ბედნიერების გზაზე. თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში, რა გეღობებათ ბედნიერების გზაზე. თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში, რა გეღობებათ ბედნიერების გზაზე. თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში. აი ესე. აბა ნახოთ. რა ხდება, რა შეა საქმე, რა გეღობებათ თქვენს ბედის გზაზე, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში. ეს ჩანაფიქრი შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობა, კარიერული საქმიანობა. ნახოთ, კარიერა და ბიზნესი და ასე შემდეგ. შეიძლება ჯანმრთელობაც გამოჩნდეს. შეიძლება დამჭირდეს ლენორმანიც, მოვიშველიოთ მაინც. ასე. და დავიწყოთ. ესე იგი, თქვენი ბედის გზა. რა გეღობებათ ბედნიერების გზაზე, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში. რა გეღობებათ წინ ბედნიერების გზაზე, აბა ნახოთ. გეღობებათ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ სწორედ ის ადამიანი, ვიზედაც ახლა ვისაუბრებ. რა გეღობებათ ბედნიერების გზაზე. აბა ნახოთ, რა წინა გეღობები. აბა ნახოთ. რა ხდება? დანაშაულის შეგრძნება. ჩემო კარგო, დანაშაულის შეგრძნება, ამასთან დაკავშირებული მწუხარება. რატო, რაშია საქმე? იცით რა არის, მოდით რა ვისწავლოთ საკუთარი თავის მიმართ აი პატიება. ვაპატიოთ ჩვენ თავს. თქვენ უკვე გაქვთ დანაშაულის გრძნობა. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ კონკრეტულად გრძნობთ იმას, რაც ჩაიდინეთ, რაც შეცოდეთ, ასე ვთქვათ, თუ რა შეცდომაც ჩაიდინეთ. თქვენი თავის წინაშე, თქვენი თავის თუ ვინმეს წინაშე, უკვე თქვენ გრძნობთ დანაშაულს. მაგრამ ეს ხო არის უკვე წარსული? ხომ არის უკვე ფაქტია წარსულია, ხო? ყოველი ჩემი ნათქვამის სიტყვა ეს უკვე წარსულია. გესმით? და ყველაფერი არის მომავალი, წინ. თქვენი მომავალიც არის წინ. აქ ჩანს თქვენი დანაშაულის შეგრძნება. სინანული, დანაშაული, აგრეთვე ამავე დროს თქვენს ნახეთ ბედის ხაზზე თან მოგზდევდათ ბედნიერება. სამყაროდან მოდიოდა ბედნიერი რაღაც კარგი პოზიტიური ენერგიები, მაგრამ თქვენ ამას ვერ ამჩნევდით. აი ამ ყოფით საკითხებში ისე იყავით ჩაძირული და აი ამ რაღაც პატივმოყვარეობით გამოწვეულ ბრძოლაში ისე იყავით ჩაძირული, რომ თქვენ ვერც კი ამჩნევდით, თუ როგორი მადლი მოდიოდა სამყაროდან თქვენზე. გესმით? თქვენი ცხოვრება დაუთმეთ ბრძოლას. აი მწუხარებაც ასეთია. გენაცვალე, აი აქ ჩანს თქვენი აგრესია და სწორედ ეს აგრესია, რომელსაც და სიბრაზეც, რომელსაც თქვენ იჩენდით, და უფრო მიუტევებლობა, მიტევების უნარის ნაკლებობა გაგაჩნიათ. გესმით? აქ თქვენში არის ძალიან დიდი დოზით პატივმოყვარეობა, რომელიც ბუმერანგის პრინციპით გვიბრუნდება უკან, იმიტომ რომ პატივმოყვარეობა გამორიცხავს მოთმინებას, მიტევებას. ხომ გესმით? პატივმოყვარეობა ეს არის შურისძიებასთან ძალიან ახლოს, შურისძიებით ტკბობა.
და შედეგიც არის ასეთი. თქვენი მარტო ყოფნა, სულიერად მარტო ყოფნა, ფიზიკურად ვინ გადაეცებს, სულიერად მარტოთ, მარტო ხართ. და ნახოთ აბა ეხლა, აი ეს წარმატება რა მოდის ეხლა, აი ამ წუხარების გზაზე, რა წარმატების არკანი ჩანს, რასთან დაკავშირებით არის. აი ეს წარმატების არკანი ჩანს თქვენს თვით აღიარებისა და საკუთარი თავის წინაშე. აი რო იყვნენ საკუთარი თავი უნდა შეიცნოთ, ჩემოკარგო, საკუთარი თავის წინაშე უნდა აღიაროთ, რომ თქვენ ეს ხართ. გესმით? საკუთარ თავს უთხარით, რომ თქვენ ეს პიროვნება ხართ და გაუშვით წარსულში და იქვე აღნიშნეთ, რომ ვპატიობ ჩემს თავს. მე ვიცი, რაც გავაკეთე, მე ვიცი, რაც ჩავიდინე, მე ვიცი, რაც წარმოვთქვი და ამ სიტყვებით ვატკინე ამას და ამას გული. მე ვიცი, რაც გავუკეთე ამას და ამას და დავუსახიჩე ცხოვრებან, დავუმახინჯე ცხოვრება, მაგრამ მე ვპატიობ ამას ჩემს თავს. მე ვაცნობიერებ მთლიანად ამ ჩემს დანაშაულს და ვპატიობ ჩემ თავს. და მორჩა, როცა აპატიებ თქვენს თავს და დაუშვათ, შეიძლება ესე რამდენჯერმე რომ გააკეთოთ, შეიძლება ეს არ იყოს თქვენთვის საკმარისი. აი ეს პატიების რაღაც თვითპატიების ეს სეანსი, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური სეანსი. შეიძლება არ იყოს საკმარისი, როცა მოგეძალებათ აი ეს ფიქრები, როცა მოგეძალებათ დარდი, ისევ დაჯექით და თქვენს თავს უთხარით. ამ დროს ეს გავაკეთე, ამ დროს ეს ვთქვი, ამ დროს ეს ჩავიდინე, ამ დროს ეს გავაკეთე და ჩემი თავი დავაზიანე. ამ დროს ჩემს სულის ტაძარ შეურაცყავი, ჩემი საქციელი თვე და მე ამას ყველაფერს ვაცნობიერებ და ვპატიობ ჩემ თავს და ვუშვებ ჩემგან. და ის იმას ნიშნავს, რომ თქვენ უშვებთ ამას ყველაფერს წარსულში და თქვენ იმას მეორედ აღარ გაიმეორებთ. თქვენ ხართ უკვე გაწმენდილი სუფთა პიროვნება, რომელიც აცნობიერებს თავის დანაშაულს. აღარ მინდა ცოდვას არ დავარქმევ ამას. მოდით, დანაშაული, რომელიც საკუთარი თავის წინაშე გაქვთ ჩადენილი. აი ესე გავაკეთოთ. რამდენადაც ყველა ცოდვა ისევ არის დანაშაული, რომელსაც საკუთარი თავის წინაშე ჩავდივართ. მოდით ნახოთ ეხლა რა ხდება თქვენი ეხლანდელი, ესე იგი თქვენ ეხლა ხედავთ ასეთნაირად თქვენი პირადი ცხოვრება. ნახოთ როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს პირად ურთიერთობას. პირად ურთიერთობაში ჩანს აი ესეთი პარტნიორი, სიყვარული, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად, მაგრამ ფიზიკურად უფრო, ფიზიკური ლტოლვა უფრო არის განვითარებული, ვიდრე სულიერი, მაგრამ თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს აი ამ ურთიერთობაში. ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ბედნიერება. ამ ბედნიერებაში, აი ამ თქვენს ურთიერთობაში, თქვენი ანები თუ ვიღაცეები ტვინს გიბურღავენ, რომ ეს არ არის საშენო, რომ ეს არ არის შენი, რომ შენ ამის გამკეთებელი არ ხარ და ასე შემდეგ. მოდით ასე შევთანხმდეთ, თქვენ აკეთებთ იმას, რაც გინდათ. და გააკეთეთ ის, რაც გინდათ. აბა მოდით, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ ძალიან ისეთ შეცდომებზე რაღაც ცხოვრებისეული გაკვეთილს. თქვენ დგავთ ძალიან წინ და უხედავ ნაბიჯებს. ეს არის, როგორც ხედავთ, გამოსახულია ბავშვი, რომელმაც არ იცი სად მიდის, მიაბოტებს, ხო? შეიძლება გადავარდეს კიდევაც, ნახეთ. იქითკენ უკვე აღარაფერი აღარ ჩანს, შეიძლება ერთი ნაბიჯის და გადაეშვას სადღაც იქ უსასრულობაში. ამიტომ თქვენ გავხართ აი ამ მიამით სუფთა სულის ბავშვს, რომელმაც არ იცი საით წავიდეს და საით მიდის. ამიტომ ხუმარ ჯობდა, რომ დაუგდოთ ყური თქვენს ახლობლებს და გარშემო მყოფებს. მაგრამ ნახეთ რა ხდება ეხლა. რაც არ უნდა დაგარიგონ თქვენმა ახლობლებმა, თქვენმა მეგობრებმა, თქვენ მაინც გააკეთებთ ამას. რატომ იცით? იმიტომ რომ თქვენ გჭირდებათ ეს. გაკვეთილი გჭირდებათ. თქვენი სულიერი განვითარებისთვის გჭირდებათ ეს ყველაფერი. სამყაროს უყვარ ხართ. ჩვენ სამყაროს უყვარ ვართ.
გვიფრთხილდება. გვიფრთხილდება როგორ? გვიგზავნის განსაცდელებს, გვიგზავნის სამყაროს მიერ გაკვეთილებს, რომ ჩვენ აი ამ წარე გაკვეთილებზე ვისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. ხომ გესმით? სწორი ნაბიჯების გადადგმა. როცა სწორი ნაბიჯების გადადგმა შეგეძლებათ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უკვე სულიერად უფრო და უფრო მაღლდებით და ვითარდებით. მაგრამ ამ ეტაპზე თქვენ უფრო ხორციელ დონეზე, უფრო მატერიალურ დონეზე, უფრო დაბალ ვიბრაციებზე ხართ, გესმით? გესმით, ხო? ამიტომ შემოკარგო, ამ ყველა ეს ყველაფერი უნდა გააცნობიეროთ, თუმცა აქ არის უკვე ნიშანი, თქვენი სულიერი განვითარების ნიშანი. ნახეთ, უკვე აცნობიერებთ თქვენს შეცდომებს, თქვენს დანაშაულს საკუთარი თავის მიმართ, ეს ძალიან კარგია. აბა მოდით ნახოთ, აი ამ ურთიერთობაზე თქვენ რა აზრის ხართ? ამ ურთიერთობაზე თქვენ რა აზრის ხართ? აბა ნახოთ. ეს ურთიერთობა არის ერთგვარი სათავგადასავლო მოგზაურობა თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ერთი პაწაწინა ადამიანი, რომელიც მიდიხართ, არც კი იცით საით, მაგრამ მიდიხართ, მიდიხართ ემოციებით სავსე გზაზე, მიდიხართ აი ამ დასახული მიზნისკენ. მაგრამ როგორ მიაღწევთ და როგორ მიდიხართ, როგორ მიხვალთ, ამას უკვე აღარ უფიქრდებით თქვენ. თუმცა რთული გზაა, ნამდვილად რთული გზაა, ნახეთ? წინააღმდეგობებით სავსე გზაა, მაგრამ მაინც მიდიხართ. ნახოთ, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი. ნახოთ, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი. აი ნახეთ, შემოკარგო, თქვენი ჩანაფიქრი შეგიყვანთ ჩიხში. ჩიხში შეგიყვანთ თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები და ისეთ ჩიხში აღმოჩნდებით, რომ მოგიწევთ ძალიან ბევრ ამაზე დაფიქრება. აი თქვენ ტვინის დაფერთხვა მოგიწევთ, რომ გაასუფთავოთ აი ამ ზედმეტი დაბინძურებული აზრებისაგან თქვენი გონება. გესმით? თქვენი ქვეცნობიერი, თქვენი გონება. შეიძლება ითქვას, რომ დემონით ხართ შეპყრობილი. ესეთ დემონი ახლა ეს არ არის ბეწვებიან კუდიანი არსება. გესმით? ეს დემონი არის ზოგადად ის, რაც ჩვენ გვიმორჩილებს. ეს შეიძლება იყოს ნარკოტიკი, შეიძლება იყოს ალკოჰოლი, შეიძლება იყოს სიყვარული, გესმით? შეიძლება იყოს ფულის მოყარეობა, გადაჭარბებით რაც ხდება და რასაც ვერ ვახცევთ თავს, ეს არის დემონი, დემონური გრძნობები, რაც ჩვენ გვიპყრობს მთლიანად, ჩვენ სულს. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენს გამოსვლას აი ამ დემონური გრძნობებიდან. სამყაროდან მოდის მადლი, სუფთა უნივერსალური ენერგია, რომელიც გავსებთ თქვენ, რომელიც გაძლევთ ენერგიას, მხნეობას და ასუფთავებს თქვენ სივრცეს, სადაც იმყოფებით. და ეს არის ძალიან კარგი. და ნახეთ, ამასთან ახლოს დგას და თქვენი საქციელის გაცნობიერება, თქვენი საკუთარი თავის შეცნობა და აი ეს თქვენი სულიერი განვითარება ერთად ძალიან ახლოს არის. თქვენ იგრძნობთ სიმსუბუქეს, სილაღეს და აქვე არ დაგავიწყდეთ ჩანს ის გზა, რომელიც თქვენ გაიარეთ და რომელსაც თქვენ გადიხართ, ეს არის კარმული გზა. რას ნიშნავს ახლა ეს კარმული? კარმა არის ცოდვებით დატვირთული გზა. შეიძლება ეს ცოდვები გადმოდიოდეს ჩვენი წარსული წინაპრებიდან, ან შეიძლება ცხოვრებისგანაც შეძენილი ცოდვები, ხო? შეძენილი ცოდვები. შეძენილი ცოდვები. აი ნახეთ, ჩანს აქ ესეთი კარმული ეს როგორ გითხრათ, ერთი წამით მესიჯები შემოდის და ჩავუწევ. აი ესე. თქვენი წინაპრებისგან გადმოსული კარმა გადმოდის თქვენზე, შემოკარგო, და შეიძლება ითქვას, აი ეს აწვალე, ეს გაწვალეთ თქვენ, რომ ვერა და ვერ გამოინათა თქვენ ცხოვრებაში ისე, რომ თქვათ, რომ აი ეს რა არის, რა ხდება ჩემ ცხოვრებაში, რომ
ერთ ადამიანში არ გაგიმართლათ, მეორე ადამიანში არ გაგიმართლათ და ბოლოს და ბოლოს ისევ მარტო ხართ და როდის გექნებათ თქვენი ოჯახი, როდის გამოჩნდება თქვენი მეორე ნახევარი, ხო? გაინტერესებთ. ამისათვის საჭიროა შემოკარგო, რომ გასუფთავდეს თქვენი კარმა, თქვენი ბიოველი და ამისათვის უნდა დაანთოთ სანთლები თქვენს წასულ ახლობლებისთვის, გარდაცვლილთა სულების მოსახსენიებლად, მათი სულების ნათელში სამყოფად უნდა ილოცოთ, რომ ისინი იყვნენ ნათელში, რომ ღმერთმა შეუნდოს მათ, ჩემო კარგებო გესმით, ილოცოთ მათთვის და გარკვეულწილად მათგან წამოვა მადლიერების გრძნობა. მათ ეხლა ყვავილები და საჩუქრები არ სჭირდებათ, მათ სჭირდებათ ჩვენგან აი ეს ლოცვები, სანთლის ანთება, სანთლის ალით სუფთავდება მათი სივრცე, სანთლის ალით სუფთავდება ჩვენი ბიოველი, სანთლის ალი არის ძალიან კარგი საშუალება ცეცხლი, ზოგადად ცეცხლი ასუფთავებს ჩვენს ბიოველს ყველაზე კარგად, რაც კი არსებობს საშუალებას საერთოდ. ცეცხლი ასუფთავებს და ცეცხლი წვავს ყველანაირ ნეგატიურ ენერგიებს. მოდით ნახოთ, ახლა უკვე მიღებული გაქვთ თქვენ ეს ინფორმაცია, რომ როგორ გაისუფთავოთ ბიოველი და კარმული აი ეს დაბინძურება თქვენი ბიოველის, ხო? ეს უკვე იცით და ყოველივე ამის მერე როგორი იქნება თქვენი, აი ნახეთ, თქვენ უკვე იქნებით როგორც გამოცდილი ადამიანი და ნახოთ პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, აი და პერსპექტივაც აგერ გამოჩნდა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აქ არის ორი ხე, რომელიც არის სიცოცხლის სიმბოლო, ვარდისფერი და ყვითელი ხე, აგრეთვე ჯამრთელი ურთიერთობა და ჯამრთელი, ესე იგი, სულიერი მდგომარეობა. თქვენ შეგხვდებათ ადამიანი, რომელიც აი ასე იგრძნობთ თავს, ჩემო კარგო გესმით. აი თქვენი სულები შეიზრდებიან ერთმანეთში და ისეთი კარგი ურთიერთგაგება გექნებათ, ისეთი ბედნიერი იქნებით. ეს დაკავშირებული აგრეთვე თქვენს ემოციასთან, თქვენს მიწიერ და სულიერ აი კავშირზე მეტყველებს აი ეს მდგომარეობა. თქვენი მეგობრობა და ზოგადად აი ამ არკანს ქვია მეგობრულობაც. და მე მინდა წაგიკითხოთ, გაგიშიფროთ ეს არ რას ნიშნავს. აი ნახეთ რა წერია, როგორ არის აღწერილი აი ეს არკანი. ესე იგი, ამ ორი მოყვავილე ხის ტოტები გადახლართულია. მათგან ჩამოცვენილი ფოთლები კი მიწაზე ლამაზ ფერებად არიან არეულნი. თითქოს სიყვარულის ხიდია გადებული ცასა და დედამიწას შორის. ხეები ცალ-ცალკე დგანან, თითოეული მიწაში დამოუკიდებლად აფეს გადგმული და ინდივიდუალური კავშირი აქვს მასთან. ასე ისინი მომწიფებულები, ერთმანეთთან მსუბუქი დამოკიდებულებით, ბუნებრივები, ნამდვილი მეგობრობის არსს წარმოადგენენ. არ არსებობს მათი კავშირის გადაუდებელი აუცილებლობა, არაა საჭიროება, არაა ერთმანეთის შეცვლის სურვილი. ეს კარტი მიანიშნებს, რომ მზად ხართ თქვენს ცხოვრებაში მეგობრულობის ასეთი ხარისხი შემოვიდეს. შეიძლება შეამჩნიოთ, რომ აღარ ხართ დაინტერესებული დრამებითა და რომანტიკით, რაშიც სხვა ადამიანები არიან ჩაბმულნი, მაგრამ ეს დანაკარგი არაა. ეს უფრო მაღალი, მეტად მოსიყვარული ხარისხის დაბადებაა, გამოცდილების სისავსის, იმ სიყვარულის დაბადებაა, რომელიც მოლოდინებისა და მოთხოვნებისგან დაცლილი და ნამდვილად უანგაროა. გესმით ხომ, რასაც ნიშნავს აი ეს? აი ესე ჩემო კარგებო, აი ესეთი კარგი ინფორმაცია ამოვიდა. შეიძლება ითქვას ინფორმაცია ადამიანის, რომელსაც გავლილი აქვს ძალიან ტკივილიანი წარსული. და რომელსაც გადადგმული აქვს ძალიან ისეთი ბრიყვოლი ნაბიჯები და სწორედ აი ამ ნაბიჯების წყალობით მან შეიძინა გამოცდილება და ის უკვე დღეს გამოცდილია. თქვენ ვიზედაც რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია, გამოიყენეთ ეს ინფორმაცია, ჩემო კარგო, თქვენ გელოდებათ კარგი ურთიერთობა, მეგობრული ურთიერთობა. თქვენ გაქვთ მიღებული უკვე აი ეს მნიშვნელოვანი გამოცდილება. და აგრეთვე არ დაგავიწყდეთ აი ამ
კარმული ვალების გასტუმრება და როგორ უნდა გაისტუმროთ ეს კარმული ვალები, უკვე გითხარით. სანთლის ალით, ესე დაინთეთ ხოლმე სანთელი, ილოცეთ გარდაცვლილთა სულებისთვის. თუმდაც ძალიან კეთილად არ გახსენდებოდეთ ის ახლობელი გარდაცვლილი, მაინც ილოცეთ მისი სულის ცხონებისთვის და იმისთვის, რომ მისი სული იყოს ნათელში, ჩემო კარგო გესმით. ეს ისევ თქვენ დაგეხმარებათ, თქვენი ბიოველის გაწმენდას დაეხმარება ამ კარმული აი რა დაბინძურებისაგან, ასე ვთქვათ. მოკლედ, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენი ბედის გზა. რა გეღობებათ ბედნიერების გზაზე თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში? ჩვენთან ერთად იყო ოშო ძენ ტარო, რომელმაც მოგაწოდა და ეს მშვენიერი ინფორმაცია, მშვენიერი დასასრულით. რაც მთავრდება კარგად, ის ძალიან კარგია და მისასალმებელი და მეც კმაყოფილი ვარ ხოლმე. ასეთნაირად შემოკარგებო, გამოხატეთ მადლიერება, თქვენი მადლიერება ოშო ძენ ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ და ჩემს მიმართ. არ გინდა ჩემს მიმართ, ძალიან თავმდაბალი ადამიანი ვარ. მე ჩემ საქმეს ვაკეთებ ძალიან ისე ჩუმად, წყნარად, მშვიდად და მე უბრალოდ ვგრძნობ, რომ თქვენ ეს მოგწონთ. უბრალოდ ტაროს მიმართ გამოხატეთ მადლიერება. ესეც საკმარისია ჩემთვის. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. შეგახსენებთ ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიდეოს ქვემოთ არის განთავსებული ეს ინფორმაცია, ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი შეხვედრა, აგრეთვე ფეისბუქის გვერდით, სადაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და დაალაიკოთ ან დაიმატოთ ფეისბუქის გვერდი. მოკლედ, აი ასე. მომავალ შეხვედრამდე.